ძლება? მოგესალმებით, ჩვენ გარდაბნის რაიონიდან ვართ, სოფელი ვახტანგისი, სასაზღვრო სოფელია. ეს არის ქართული სკოლა და უმრავლესობა მოსწავლეები არიან აზერბაიჯანელები. სწავლობენ ქართულად, თავიანთი სურვილით. ცხოვრობს ძალიან მეგობრულად. ყოველგვარი პრობლემის და გართულების გარეშე ძალიან კარგი დამოკიდებულება გვაქვს. და სკოლაში შემოგთავაზეს ჩვენ თავისუფალი გაკვეთილები. და ჩვენი მიმართულება იყო საქართველოსი მცხოვრები განსხვავებული თემის წარმომადგენლები. ამ გაკვეთილის ფორმატით გესტუმრეთ დღეს თქვენ სამლოცველოში. მადლობთ მიღებისთვის და მასპინძლობისთვის. რა შეგიძლიათ უთხრათ ჩვენს მოსწავლეებს? აი, თბილისში ჯუმა მეჩეთი ქალაქში მარტოა. შემოსულმანი აქ არის. პრობლემა არა, შინი შეარარი. ერთად ლოცლობ, შინი ხოლმე მისი საფლავს. თბილისში 1811 წელში ეს აშენებულა მეჩეთი. პროფესორის მეჩეთია. ქალაქში მარტოა მეჩეთი. სოფლიში ერთი მეჩეთია თბილისში, შინდი შეეთათ როსტო. განსხვავებული რელიგიის წარმომადგენლები თუ შემოდიან? რელიგია ჩვენთან არის, სომხებს ერთია, ქართველის, ებრაელის, ჩვენთან ერთად ჩვენ მასწავლებელი არის ბავშვების. მიდიან. ძალიან კარგი. თქვენთან თუ შემოდიან, მეჩეთში თუ შემოდიან? გრუპა მოდის. ეხლა თქვენთან წინ ერთი უნივერსიტეტია. ქართველი უნივერსიტეტი მოსულა და ძალიან კარგი, ჩვენც დიდი სურვილი გქონდა, ამიტომ გესტუმრეთ. ძალიან კარგი. დიდი მადლობა. კარგად ზანდებოდეთ. მადლობთ. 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 სალ. მადლობა. კარგად ზანდებოდეთ. მადლობთ.